დაახლოებით 2 წლის უკან მახსოვს თებერვლის თვეში და დადგინა დიაბეტის დიაგნოზი, თუმცა პროცესი იყო უკვე 3 თვე დაწყებული, როგორც ექიმებმა თქვეს და ნუ აი კოვიდი გადაიტანა ბავშვმა და უფრო ამას ვაბრალებთ, მაგრამ ეს არის ვერ იტყვი ზუსტად რამ გამოიწვია, იმიტომ რომ ჯერჯერობით მეცნიერებმა ზუსტად არ იციან რა იწვევს დიაბეტს, რამდენიმე გამომწვევი მიზეზი არსებობს. სახელმწიფო პროგრამაში არის სპეციალურად ბავშვთა ენდოკრინოლოგიის მიმართულებით ორი კლინიკა თბილისში, ჟვანია ციციშვილი და თორზე კიდე რამდენიმე, მაგრამ სამწუხაროდ ყველა რეგიონში არ არიან სპეციალისტები ამ მიმართულებით, ანუ მარნეულშიც არა და თვითონ გადაგვა მისამართეს, გადაგვიყვანეს რეანიმობილით იმაში, ჟვანია სახელობის პედიატრიულ კლინიკაში. ეხა მარნეული რახან თბილისთან ახლოს არის, შედარებით უფრო ნაკლები დისკომფორტი გვაქვს, იმიტომ რომ ადვილად ჩახვალ თბილისში ამ გეგმი რუიზიტებზე, რაც არის სამ თვეში ერთხელ, ადვილად ჩახვალ იგივე ინსულინებსაც ადვილად წამოიღებ, მაგრამ ძალიან დიდი პრობლემა აქვთ აი შორს, ვინც ცხოვრობს ერთი ქალაქიდან უწევდათ ძალიან შორს ჩასვლან დასავლეთ საქართველოდან თბილისში ჩამოსვლა, ეს არის ძალიან დიდი დისკომფორტი, როგორც ბავშვთან ერთად უნდა წამოსულიყავი ანალიზების შემთხვევაში და ასევე ინსულინების ასაღებად შეგეძლო მარტო როგორც მშობელი წამოხვიდე. ანუ მაგის გარდა ძირითადად ცენტრალიზებულია ეს დიაბეტის პროგრამა, იმიტომ რომ აქ ანუ ჩვეულებრივად პენსიას იღებს არასრულწლოვანი, ასევე ეს ინსულინები ჩხირები არის უფასო სახელმწიფო პროგრამით, დარეგისტრირდები რომ ლოკაციაზეც გინდა და აიღებ, თუმცა აი ხშირად არის დეფიციტი, აი მე პირადად არ მქონია ესეთი შემთხვევა, მაგრამ მშობლები ხშირად საუბრობენ რომ ძალიან ცოტას აძლევენ ინსულინს და რამდენჯერმე გიწევს მისვლა და რეალურად არ უნდა იყოს ინსულინის დეფიციტი ქვეყანაში, იმიტომ რომ ეს არის საცოცხლოდ მნიშვნელოვანი მედიკამენტი და მშობლებს აქციის გამართვაც მოგვიწია მაგის გამო, რომ ერთ-ერთი ინსულინის შესყიდვა გვიანდებოდა. დიაბეტის მართვისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ნახშირწყლების დათვლა. ეხლა ზოგი კი ესე თვალის ზომით აკეთებს, მაგრამ სიზუსტეს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ იმდენი ინსულინი უნდა გაუკეთო ბავშვს, რამდენ ნახშირწყალსაც შეჭამს. ამიტომ უნდა დაითვალო ნახშირწყლოვანი პროდუქტები და მე ეხლა ეს ცხრილი კი ზაპირად ვიცი უკვე, მაგრამ მაინც მაქვს გაკრული, რომ თავიდანვე გავაკარი და რომ თუ რაღაც დამავიწყდა, ვიხედები ხოლმე. და ნუ მოკეთ აქ წერია, რომ აი პური მაგალითად 20 გრამი პური არის, ერთი პურის ერთეული, ანუ 12 გრამი ნახშირწყალი და მაგის მიხედვით უნდა გააკეთო მერე დოზები ინსულინის შეარჩიო. ეს არის თერმოჩანთა და აქ მიდიოს ხოლმე ინსულინები, იმიტომ რომ ზოგადად ძალიან გადახურებაც არ არის კარგი და ცოტა გრილად უნდა იყოს. ეს არის 2 ცალი ძირითადი ნემსი, ეს აკუჩეკის აპარატი, ეს ლიბრესაზომი, ეს გლუკაგონი, მეტი არაფერი. მოკეთ ეს მიდიოს ხოლმე ჩანთაში. სამწუხაროდ სენსორზე წელს პირველად დააფინანსა სახელმწიფომ სენსორი, მაგრამ ყველაზე დიდი პრობლემა რჩება ისევ სენსორი, იმიტომ რომ აი ამ კონკრეტულს მე რასაც ვიყენებ, არაფინანსებს სახელმწიფო. ანუ ორ ლიბრესამს ბოლო მოდელი რაც არის აქვს და ორი კვირა. ანუ ყოველ ორ კვირაში გჭირდება რომ გამოცვალო და გამოდის რომ თვეში 400 ლარია ხარჯი. და ძალიან ძვირს ხარჯავს სახელმწიფო იმ აპარატებში რაც ახლა დააფინანსა, მაგრამ ამაზე ძვირი ღირს. და ამიტომ რა ვიცი, ჩემი აზრით მშობლებს უნდა კონდეს არჩევანი საშუალება რომელი გამოიყენოს. მაგალითად თბილისის მერიას აქვს რაღაცა ვაუჩერები აქვს ბავშვებისთვის, საკურორტო ვაუჩერს ეძახიან, სადაც რეგისტრაცია ხდება რამდენიმე თვით ადრე და შეგიძლია შემდეგ წაიყვანო ბავშვი დასასვენებლად ზამთარში ან ზაფხულში. ეს პროგრამა სამწუხაროდ მარტო თბილისის მერიას აქვს და ბევრი ამის გამო რეგისტრირდება თბილისში საცხოვრებლად. ეხლა ამის გამო არ ვიცი ღირს თუ არა, მაგრამ ბევრი რომ გადადის, იმიტომ რომ ახლოს იყოს თბილისთან და ამ სერვისებით ისარგებლოს, ეს ფაქტია. და სამწუხაროდ მარნეულშიც ვერ სარგებლობენ შიშონ ბავშვები აი ამ იმ დამატებითი სერვისებით, რასაც მაგალითად თბილისის მერია თავაზობს.